ლოგიკური მიკროსქემა, რომელსაც ეწოდება ციფრული კომპარატორი, რაც ნიშნავს, რომ მას შეუძლია A და B შესასვლელზე მოდებული ორობითი მნიშვნელობები რიცხვების შეადაროს და იმ შემთხვევაში თუ A ტოლია B-ს, შესაბამის გამოსასვლელზე მოგვცეს ერთიანი. ამ შემთხვევაში ეს ნამდვილად ასეა. A-ზე არის მოდებული სიდიდე 0, B-ზეც 0. თავისთავად ცხადია A ტოლია B-ს და შესაბამის გამოსასვლელზე გვაქვს კიდევაც შესაბამისი ერთიანი. თუ აღმოჩნდება, რომ B-ზე, დავუშვათ აი აქ, მივაწვდით ერთიანს, ანუ მოვდებთ რიცხვ 8-ს, მაშინ გვიჩვენებს, რომ A ნაკლებია B-ზე, ანუ აქ მოდებული რიცხვი მეტია, ვიდრე A შესასვლელზე. ისევ გავატოლოთ, ანუ 8 და 8 გვაქვს ორივე შესასვლელზე, შესაბამისად გამოსასვლელიც ასეთივე გვაქვს, გვიჩვენებს ერთიანს A ტოლია B-ზე გამოსასვლელზე და ეხლა ვცადოთ, დავუშვათ B-ზე მოვდოთ მეტი, ვინემ A-ზე. თავისთავად ცხადია, გამოსასვლელზე, სადაც A ნაკლებია B-ზე, მოგვცა ერთიანი, ვინაიდან B შესასვლელზე მოდებულია რიცხვი 9, A შესასვლელზე რიცხვი 8.